საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსკირველი გაგაცნობთ. სალომე ზურაბიშვილია კიბერშეტევა ქვეყნას. კიბერშეტევა ტექნიკური შეცდომა თუ გამიზნული ქმედება. ადგილი ჰქონდა ტექნიკურ გადაცდომას, შეცდომას, თუმცა ეს იყო პირველადი შეფასება ამ დროისათვის სხვადასხვა ფაქტების გაანალიზებით. რა თქმა უნდა, არ შეიძლება ასევე კიდევ თავდასხმის გამორიცხვა. პრეზიდენტის ახალი სკანდალი და ადმინისტრაციის ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები. ძინარა ჯო ბაიდენი და პრეზიდენტი. ურთიერთგამომრიცხავი პასუხი ან შეცდომა, ან კიბერშეტევა. ორივე ერთდროულად ვერ იქნება. უნდა დაიბლოკოს მისი ანგარიშები Twitterში და Facebookში და იქნებ არ დაიწყოს არ გააგრძელოს პოსტების წერა. ყურადღება არის ყველა შემთხვევაში აუცილებელი და მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენ საქმიანობაში. როგორც გავარკვიეთ, ამ დღეებში პასქის წყობა ცოდნია და მიხედოს პასქას. პასქა აწყოს. ყველა პრემიერ-მინისტრი მართავს ქვეყანას, ეს არის 2.5 წელი და საშუალო პერიოდი თუ ავიღებთ. ასე რომ მამუკასთან მიმართებაში თუ ამ საზომს გამოვიყენებთ, ეს დრო არ დამდგარა. ამოიწურა თუ არა მამუკა ბაღდაძის პრემიერობის ვადა. ამ დაგვარი განვითარების შესაძლებლობას მე არ გამოვრიცხა. ამომდინარე იმ, ესე ვთქვათ, წარსული ცვლილებებიდან, მიდგომებიდან, რომელიც იყო ხოლმე. იგეგმება თუ არა მოქმედი პრემიერის ვიცე-პრემიერ გახარიათი ან ყოფილი პრემიერის ღარიბაშვილით შეცვლა. ამ წუთში ვინც არის ერთი არის ეს დაბრუნებული ღარიბაშვილი, ვინც უკანაც ისე ბიძინად გადა, რომელსაც როგორც ბიძინას ყველაზე მეტი ნდობა აქვს და მეორე გახარია, რომელსაც რაღაცა საკუთარი დაგროვებული კაპიტალი აქვს შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდში განსაკუთრებით. 17 მაისი და მოსაწვევები ოჯახის სიწმინდის დღეზე. რა იგეგმება და ვინ იმღერებს და ვინ არა გალა კონცერტზე. ცენტრალურ შემოსასვლელთან, ანუ აქ იქნება დიდი სცენა და გაიმართება გალა კონცერტი, სადაც მიიღებენ ისეთ ცნობილი მონაწილეები, მუსიკოსები და მოციქულები მონაწილეობას. ოჯახის სიწმინდის დღეს არანაირი კავშირი არ აქვს ძალადობასთან. 17 მაისს ორგანიზაციები და აქტივისტები, ასე ვთქვათ, აქცია დემონსტრაციის დაგეგმვას არ აპირებენ, თუმცა იქნება სხვადასხვა აღონისძიებები. როგორ მოხდა პრეზიდენტის ოფიციალურ გვერდზე ამერიკის პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ის თვიტი, სადაც ტრამპი პრეზიდენტობის კანდიდატ ჯო ბაიდენს მძინარას უწოდებს. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ორ ვერსიას განიხილავენ, რომ ეს იყო სოციალური ქსელების მართვის მენეჯერის შეცდომა ან კიბერთავდასხმა. პრეზიდენტის ტვიტერის გვერდზე შესაძლო კიბერთავდასხმასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოკვლევა უკვე დაიწყო. ოპოზიცია ადმინისტრაციას მოუწოდებს, რომ ერთ-ერთ კონკრეტულ ვერსიაზე ჩამოყალიბდნენ მმართველი პარტიის ოპონენტების თქმით, პრეზიდენტის ყოველი მოსაზრება საგარეო საკითხებთან დაკავშირებით საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს იმიჯს ამზიანებს. ოპოზიცია კონკრეტულად ამ შემთხვევაში ერთ გამოსავალს ხედავს, რომ პრეზიდენტს ოფიციალური გვერდები არც Facebook-ზე და არც Twitter-ზე არ უნდა ჰქონდეს. მმართველი გუნდი კი ვერ ხვდება, რატომ უნდა ექცეოდეს მსგავს თემებს დიდი ყურადღება. იზიარებს თუ არა საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის პრეზიდენტის პოზიციას, სალომე ზურაბიშვილი ჟურნალისტების კითხვებს ისევ დუმილით პასუხობს. გაქცევა ნომერი 1. ქალბატონ სალომე, თქვენს გარეშე, ქალბატონ სალომე, თქვენს გარეშე შეარებენ Twitter-ს. ქალბატონ სალომე, გაქცევა ნომერი 2. ქალბატონ სალომე, როგორი პოლიტიკოსია ქალბატონ სალომე? ამჯერად პრეზიდენტის გარბენი მისივე Twitter-ის გვერდმა გამოიწვია. სალომე ზურაბიშვილი მორიგ სკანდალში Twitter-ზე დონალდ ტრამპის პოსტის გაზიარების შემდეგ გაეხვა. განცხადებაში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ყოფილ ვიცე-პრეზიდენტს და მომავალში პრეზიდენტობის კანდიდატს ჯო ბაიდენს მძინარას უწოდებს. ბაიდენს, რომელიც საქართველოს მიმართ მხარდამჭერი განცხადებებით გამოირჩევა. პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან განმარტებები პრეზიდენტის სკანდალზე ორჯერ მოვისმინეთ, ორივეჯერ სხვადასხვა ვერსიით. განმარტება პირველი. პრეზიდენტის პრეს-სპიკერმა თავდაპირველად მოგვაწოდა ინფორმაცია, რომ ტრამპის პოსტის გაზიარება ტექნიკური შეცდომა იყო, რომელიც სოციალური მედიის მართვის მენეჯერმა დაუშვა. საუბარია პიერ ალექსანდრ კრებუსზე, რომელიც გუნდის წარდგენისას სალომე ზურაბიშვილმა წარადგინა როგორც ემიგრაციაში ქართულ ფრანგულ ოჯახში დაბადებული ქართველი და აღნიშნა, რომ ის ჯერ სტაჟიორი იქნება, თუმცა როგორც ჩანს, მას უკვე ოფიციალური სტატუსი აქვს. სამწუხაროდ შეცდომა დაუშვა სოციალური მედიის მართვის მენეჯერმა, რომელმაც ტექნიკური შეცდომის გამო
რაღაცნაირად გააზიარა. განმარტება მეორე, მოგვიანებით ისევ ხატია მოისწრაფიშვილისგან შევიტყვეთ, რომ ადმინისტრაცია კიბერშეტევას არ გამორიცხავს. ადგილი ჰქონდა ტექნიკურ გადაცდომას, შეცდომას, რომელიც დაუშვა სოციალური ქსელების მართვის მენეჯერმა, თუმცა ეს იყო პირველადი შეფასება ამ დროისათვის სხვადასხვა ფაქტების გაანალიზებით. რა თქმა უნდა, არ შეიძლება ასევე კიბერთავდასხმის გამორიცხვაც. კიბერშეტევის სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით ამ განცხადებაზე სწრაფი რეაგირება ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს. გახარიას უწყებამ ფაქტზე მოკვლევა დაიწყო. კიბერშეტევა თუ უყურადღებობა, სწორედ ეს კითხვა დასვა ოპოზიციამ პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან ურთიერთგამომრიცხავი განმარტებების მოსმენის შემდეგ. ოპოზიცია ადმინისტრაციას მოუწოდებს, რომ ერთ კონკრეტულ ვერსიაზე ჩამოყალიბდეს. მათი თქმით, პრეზიდენტის ყოველი მოსაზრება საგარეო საკითხებთან დაკავშირებით აზიანებს საქართველოს იმიჯს და ინტერესებს საერთაშორისო ასპარესზე. ოპოზიცია მხოლოდ ერთ გამოსავალს ხედავს, რომ პრეზიდენტს ოფიციალური გვერდები არც Facebook-ზე და არც Twitter-ზე არ უნდა ჰქონდეს. გამოსავალი არის ძალიან მარტივი, ამ საზოგადოებამ ავიღოთ ჩვენი მობილური ტელეფონები და გაუგზავნოთ Twitter-ს და Facebook-ს მიმართვები, რომ გაუქმდეს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის პირადი გვერდი და ამით დაისვენებს ქვეყანა. ურთიერთგამომრიცხავი პასუხია ან შეცდომა, ან კიბერშეტევა. ორივე ერთდროულად ვერ იქნება. მე მაშინია რომ რა თქმა უნდა, თავად შეცდომა იყო იმ მეთოდებით ამ ადამიანის პრეზიდენტის სტატუსის მოპოვება. ჩვენი სტრატეგიული ურთიერთობა ემყარება სწორედ ჩვენს პარტნიორობას, როგორც რესპუბლიკელებთან, ასევე დემოკრატებთან. ამიტომ სრულიად მიუღებლად, მავნებლურად და უგუნურად მივაჩნია ნებისმიერი საჯარო ჩარევა ამერიკის შიდა პოლიტიკაში ქართველი თანამდებობის პირების მხრიდან. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა საქართველოს პრეზიდენტის მიერ დონალდ ტრამპის განცხადების Twitter-ში გაზიარებასთან დაკავშირებით დასმულ შეკითხვას მხოლოდ ორი სიტყვით უპასუხა. დაადასტურა ინფორმაცია, რომ პოსტი ნახა, თუმცა კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა. ვნახე, მაგრამ მე კომენტარს არ გავაკეთებ. თვითონ სალომე ზურაბიშვილია კიბერშეტევა ქვეყნისთვის, ასე ფიქრობს დავით ჭიჭინაძე. ის ადმინისტრაციის განმარტებებიდან ორივე ვერსიას გამორიცხავს და მომხდარს სალომე ზურაბიშვილის დაუდევრობად მიიჩნევს. მე მგონი თვითონ სალომე ზურაბიშვილია კიბერშეტევა ქვეყნისთვის. თვლი რომ ადამიანი, რომელიც ახლა არ გამოირჩევა, თქვათ, იგივე წყობრი ლოგიკით გამოსვლის დროს, რაღაც უპირია რომ კომპიუტერთან არ იყოს კარგი დამოკიდებულებაში. შესაბამისად, ამიტომ მე ვთვლი რომ არც კიბერშეტევა იყო, არც ვიღაცის შეცდომა იყო, უბრალოდ ქალბატონმა სალომემ ზერად ალბათ შეხედა ამ მოვლენას. მართველი გუნდი კი კონკრეტული განმარტებების მოსასმენად არც მეტი არც ნაკლები ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გვამისამართებს. თამარ ჩუგოშვილისთვის მნიშვნელობა არ აქვს ვინ რა გააზიარა, მხოლოდ იმას აზუსტებს, რომ პოსტი სწორედ დონალდ ტრამპს ეკუთვნის. მამუკა მდინარაძეს კი მსგავსი საკითხების წინაპლანზე წამოწევა საახალწლო კურიოზების თემად მიაჩნია. განსხვავებული პოზიცია მართველი გუნდიდან დღეს ნინო წილოსანმა დააფიქსირა და აღნიშნა, რომ მეტი ყურადღებაა საჭირო. მე არ მგონია რომ ასეთ თემებზე, ასეთ თემასთან დაკავშირებით, ასეთ თუნდაც მექანიკურ რაღაც შეცდომასთან დაკავშირებით უნდა მოვაბათ ასეთი საკითხები გადასხმება, მაგალითად ამ ბოლო დროს თქვენ ისეთ თემებს აქცევთ ყურადღებას, როგორ თემებსაც ადრე უშვებდით ხოლმე საახალწლო ეთერებში და კურიოზებში. რა მნიშვნელობა აქვს გაზიარებაზე თუ რაზე არის ეს ტვიტი ეკუთვნის ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედ პრეზიდენტს. მასთან თუ გაქვთ პრეტენზიები, რას ტვიტავს და როგორ, არ ვიცი, დაუშვით მის ადმინისტრაციას. ყურადღება არის ყველა შემთხვევაში აუცილებელი და მნიშვნელოვანი ფაქტორი ჩვენს საქმიანობაში. კლასიკური პროვოკატორი ასე აფასებს სალომე ზურაბიშვილის ბოლოდროინდელ ქმედებებს ექსპერტთა ნაწილი. გია ხუხაშვილი ქართულ ოცნებას მოუწოდებს აკონტროლოს მათი რჩეული პრეზიდენტი. მე მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ დააოქონ ეს ქალი რა. როგორც გავარკვიეთ ამ დღეებში პასკის ცხობეცოდნია და მიხედოს პასკას. პასკა აწყოს, ხო? თუმცა სამწუხაროდ ამაშიც არ იქნება ეხლა მაგარი, იმიტომ რომ ბევრი ქალი მეგულება, რომელიც პასკასაც კი მას უკეთესად გამოაცხობს. პასკების გამოცხობამდე კი პრეზიდენტობის რანგში სალომე ზურაბიშვილი სკანდალში არაერთხელ გაეხვა. მისი კამერებთან გამოჩენა ყოველთვის დიდ გამოხმაურებასთან ასოცირდება. ჟურნალისტებისგან გაქცევა კი ჩვეულ ნორმად ექცა. ასე გაიქცა 9 აპრილის მემორიალიდან უკომენტაროდ და შემდეგ ავლაბრის რეზიდენციიდან, როცა გმირების გვარების ამოკითხვის დროს 16 წლის თამარ ჭობელიძე გამორჩა. ეკა ბეჟანიშვილის გვარი შეცდომით ამოიკითხა, მისი ოჯახი კი მიღებაზე საერთოდ არ დაპატიჟა.
თუმცა გაქცეულ პრეზიდენტს საზოგადოებისთვის პროტოკოლის შეხსენება არასდროს ავიწყდება. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო ინგა გრიგოლიას ექსკლუზიური ინტერვიუ მასთან, როცა ზურაბიშვილმა დააკონკრეტა, რომ პრეზიდენტის სტუდიებში არ უნდა დადიოდეს. თუმცა პროტოკოლის მოყვარული პრეზიდენტი პროტოკოლის დარღვევაში არაერთხელ დაადანაშაულეს. მათ შორის იყო მისი ვიზიტი ლიეტუვაში, როცა სალომე ზურაბიშვილი კოლეგასთან არახელოვნური, არამედ ნატურალური ბეწვის ქურქით გამოჩნდა. ეს უკვე ბათუმში ძალოსნობის ჩემპიონატის გახსნის ცერემონია. სიტყვის გამოსვლის დროს პრეზიდენტს ლაშა ტალახაძის გვარი შეეშალა. სავარაუდოდ სწორედ ამ და სხვა მიზეზების გამო საქართველოს პრეზიდენტს დღეს პარლამენტში სტუმრობისას ოპოზიცია ფეხზეც კი არ წამოუდგა. დაიმშვიდობება თუ არა მამუკა ბახტაძე პრემიერ-მინისტრის თანამდებობას არსებული ინფორმაციით მართულ გუნდში დიდი ცვლილებები იგეგმება. უფრო კონკრეტულად ბახტაძის შემცვლად ვიცე-პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარიან ოცნების ყოფილი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი სახელდება. გადაინაცვლებს თუ არა გიორგი გახარია ვიცე-პრემიერობიდან პრემიერობამდე ჯერ უცნობია, თუმცა ჯერ მოქმედ შინაგან საქმეთა მინისტრს ახალი ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მდივნის ფუნქცია დაემატა. მთავრობის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული განცხადების მიხედვით ეროვნული უსაფრთხოების საბჭო პირველ სხდომას ხვალ გამართავს. მანამდე მართველი გუნდი მოსალოდნელ ცვლილებებს არ აღიარებს. ოპოზიცია კი ამბობს, რომ ყველა მინისტრი ივანიშვილის პირადი მარიონეტია, რომლის ცვლილებაც მთავარს არაფორმალურ მმართველობას არ შეცვლის. ცვლილებების პარალელურად დაინიშნება თუ არა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. გავრცელებული ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილმა აღდგომის წინა დღეებში მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს. ასევე გავრცელებული ცნობით პარტიის თავმჯდომარემ სალომე ზურაბიშვილს შუამავლები უკვე გაუგზავნა, რომ ვადამდელი არჩევნები დანიშნოს, რაზეც პრეზიდენტიც დათანხმდა. ვიცე-პრემიერი თუ ყოფილი პრემიერი ვინ შეცვლის მამუკა ბახტაძეს, ეს საკითხი დღის წესრიგში კიდევ ერთხელ დადგა. არაოფიციალური ინფორმაციით ბახტაძეს, რომელიც ივნისის დასაწყისში ამერიკაში ვიზიტით გაემგზავრება, უკან დაბრუნებულს თანამდებობის დატოვება მოუწევს. მიზეზი ბიძინა ივანიშვილთან პირადი უთანხმოებაა. როგორც ოპოზიციაში ამბობენ, ივანიშვილს მოქმედი პრემიერის შემცვლელად შერჩეული ორი კანდიდატი ყავს. შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია და ოცნების პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი. საყოველთაო არის ამ ქვეყანაში, რომ ბახტაძე არის ნომინალური ფიგურა, რომელიც იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში რაღაც ძალიან კატასტროფული ვითარება ყველა მიმართულებით, რაღაც პარალელურ სამყაროში მოძრაობს და პრეზენტაციებს ატარებს და ლაპარაკობს რაღაცა მწვანე ენერგეტიკაზე და მწვანე ეკონომიკაზე და ასე შემდეგ, რაც არავის არ აინტერესებს. ხო, ამიტომ არ მგონი ამაში ამე გასაკვირი იყოს. რაც შეეხება ვინ შეიძლება მისი შემცვლელი იყოს, პოლიტიკური ფიგურები ქართულ ოცნებაში მაგზამაც ბევრი არ არის. მათ შორის მართვის ის ფორმა, რომელიც ბიძინას აქვს, არც აძლევს ადამიანებს საშუალებას საკუთარი პოლიტიკური კაპიტალი დააგროვონ. ახლა ამ წუთში ვინც არის ერთი არის ეს დაბრუნებული ღარიბაშვილი, რომელიც უკანაც ისე ბიძინად გაძა, რომელსაც როგორც ბიძინას ყველაზე მეტი ნდობა აქვს და მეორე გახარია, რომელსაც რაღაცა საკუთარ დაგროვებული კაპიტალი აქვს შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდში განსაკუთრებით. მთავრობაში რომ პრემიერ-მინისტრის შეცვლა იგეგმება, ეს არ უკვირთ საპარლამენტო ოპოზიციაში. მათი ნაწილი ამბობს, რომ ყველა მინისტრი ივანიშვილის პირადი მარიონეტია, რომელთა ცვლილებაც მთავარს არაფორმალურ მმართველობას არ შეცვლის. ქართული ოცნების ყოფილი თანაგუნდელები კი აცხადებენ, რომ ძველი სახეების დაბრუნებით ვითარებას არ ეშველება, თუ ხელისუფლება ღირებულებებს არ შეცვლის. მათივე თქმით, წარსული პრაქტიკიდან გამომდინარე, პრემიერის შეცვლა გამორიცხული არ არის. რაღაცა აზიარად რაღაც გადაადგილებებს, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას რეალურად არ აქვს საკადრო, არც ინტელექტუალური რესურსი, რომ დასახოს ქვეყნის განვითარების სწორი გზა. მარტო ადამიანების ძველი ადამიანების მოყვანით არ ეშველება ვითარებას რა. იმ შემთხვევაში თუ იქნება მიღებული ეს გადაწყვეტილება, თუ ჩვენ არ დავინახეთ, რომ ჩვენ უბრუნდებით 1 ოქტომბრის ღირებულებებს, პერსონალურ ცვლილებები ამ შემთხვევაში არსებითი ვერ გახდება პოლიტიკური პროცესი. ამ დაგვარი განვითარების შესაძლებლობას მე არ გამოვრიცხავ. გამომდინარე იმ, ესე ვთქვათ, წარსული ცვლილებებიდან, მიდგომებიდან, რომელიც იყო ხოლმე, ესე ვთქვათ, ხელისუფლებაში არ გამოვრიცხავ. და გვარებისგან ასაკვირველია, მე არ დავიწყებ ამ თემაზე დაკავშირებით მარჩიელობას, ვინ, ვის შეცვლის, მაგრამ ერთ რამეს ვფიქრობ, რომ ესე ვთქვათ, გარკვეული სიმყიფე მუდმივად ახლავს ხოლმე სამთავრობო გუნდს. წარსულ პრაქტიკას იშველიებდნენ დღეს უმრავლესობის ის დეპუტატებიც, რომლებიც ამბობდნენ, რომ ვინაიდან ოცნების მმართველობის პერიოდში პრემიერები განსაზღვრული ვადით ინიშნებიან, მამუკა ბახტაძეს დრო ჯერ კიდევ აქვს. ქართული გუნდის ძირითადი ნაწილი გვიმტკიცებდა, რომ ხელისუფლებაში ცვლილებები არ იგეგმება და საუბარი ბახტაძის ჩანაცვლებაზე მხოლოდ და მხოლოდ ჯორაობა.
2 წელი, 2 წელიწადნახევარი ყველა პრემიერ-მინისტრი მართავს ქვეყანას, ეს არის 2-2.5 წელი და საშუალო პერიოდი თუ ავიღებთ. ასე რომ მამუკასთან მიმართებაში თუ ამ საზომს გამოიყენებთ, ეს დრო არ დამდგარა. რაც შეეხება ცნობის მოყარე საზოგადოებას, ყოველთვის ექნება ინტერესი იმის თაობაზე, რომ ილაპარაკოს არსებულზე და ივარაუდოს მომავალზე. არანაირი ცვლილებები აი ამ დონეზე არ იგეგმება და ყველა შემთხვევაში გადახედეთ საქმიანობის შინაარსს და არა იმ გარემოებებს, რაც ახასიათებს პოლიტიკას. სისულელეები არის უამრავი წინწამოწეული, რომელსაც რასაკვირველია უზრუნველყოფს გარკვეული პოლიტიკური ჯგუფი მათ შორის. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც მედიამ შეკითხვები პრემიერის სრულებაზე და გიორგი გახარიას გაპრემიერებაზე დასვა. აპირებს თუ არა შინაგან საქმეთა მინისტრი მთავრობის მეთაურობაზე სტევა პირველმა ვიცე-პრემიერს რამდენიმე კვირის წინაც კითხა. თქვენც ხომ არ გემუქრებათ რამე პრემიერობასაც კი წინასწარმეტყველებდნენ, ამ ხომ არ გაქვთ ინფორმაცია გუნდში რა ხდება ამ მიმართულებით? წარმოდგენა არ მაქვს, არ ვიცი, რასაც მემუქრება, როგორმე ამასაც თვალებს გაუსწორებ და შევხვდები. მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებების პარალელურად საუბრები დაიწყო ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებითაც. სააგენტო თაიმერის ინფორმაციით ბიძინა ივანიშვილმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს და შესაბამისი მოთხოვნით სალომე ზურაბიშვილსაც უკვე მიმართა. ოპოზიცია რიგარეში არჩევნების ჩატარებას მიესალმება, თუმცა მხოლოდ პროპორციული სისტემით. მართველი გუნდის წარმომადგენლებისთვის კი ვადამდელ არჩევნებზე საუბარი არასერიოზული და ოპონენტების დემაგოგიის ნაწილია. დაპირებებში კი არავის ჯერ, ამიტომ მათ მიაჩნიათ, რომ ერთადერთი ახლა ხსნა არის რიგარეში არჩევნები. მივესალმებით, ოღონდ ერთადერთი პირობით უნდა ჩატარდეს მხოლოდ პროპორციული სისტემით. თუ ბატონი ივანიშვილი რაიმე ანატომიას მნიშვნელობა არა, უფრო ადრე მისცემს საქართველოს საზოგადოებას ამ შანსს, ამას მხოლოდ მივესალმებით და ჩვენ ვიყოთ მზად. ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით მე შევეცდები, მაგრამ არ გამომივა სერიოზული პასუხის გაცემა, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის ოცნება. ქართულმა ოცნებამ მმართველობის 7 წლის მანძილზე 4 პრემიერ-მინისტრის დანიშვნა მოახერხა. ოცნების მთავრობის მეთაურობა ბიძინა ივანიშვილმა დაიწყო. შემდეგ იყო ირაკლი ღარიბაშვილი, გიორგი კვირიკაშვილი და ახლა ჯერ კიდევ მოქმედი პრემიერი მამუკა ბახტაძე. ივანიშვილის გარდა თითქმის ყველა პრემიერის თანამდებობიდან წასვლის მიზეზები ბუნდოვანი იყო. ამჯერად რას დაუწუნებს, ყოფილი პრემიერი მოქმედ ჯერჯერობით უცნობია. უცნობია ისიც, ვიზზე შეაჩერებს არჩევანს ივანიშვილი. ვიცე-პრემიერ გახარიაზე თუ ირაკლი ღარიბაშვილს, რომელსაც ხელისუფლების მართვის სადავეები უკვე რიგით მეორედ უნდა ჩააბაროს. ცვლილებები ანონსდება აჭარის მთავრობაშიც, ვინ დარჩება და ვინ წავა თანამდებობებიდან. აჭარის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე თორნიკე რიჟვაძემ საკადრო ცვლილებებზე ისაუბრა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თქმით, იქნება შეურიგებელი კორუფციასთან ბრძოლაში. აუდიტისა და მონიტორინგის სამსახურებს კი მეტი სიმკაცრისკენ მოუწოდა. კითხვაზე ხომ არ გულისხმობდა ხელვაჩაურის მერიაში რამდენიმე კვირის წინ მომხდარ დაკავებას, თორნიკე რიჟვაძემ თქვა, რომ მერის კომპეტენციაში ვერ ჩაერევა. აჭარის მთავრობის მეთაურის განცხადებას, რომ ყველა ხელმრუდი ჩინოვნიკი, რომელიც საჯარო რესურსების პარაზიტად გადაიქცევა, უნდა დაისაჯოს, ოპოზიცია ეხმაურება და თორნიკე რიჟვაძეს თანამდებობის დატოვებისკენ მოუწოდებს. ვინ არის საჯარო რესურსების პარაზიტი და ვინ მოხვდება განსასჯელის სკამზე? აჭარის მთავრობის თავმჯდომარე რეგიონში ანტიკორუფციულ ბრძოლას აანონსებს და საკადრო ცვლილებებს გეგმავს. თორნიკე რიჟვაძეს დეტალებზე არ უსაუბრია. თქვა მხოლოდ ის, რომ კორუფციასთან ბრძოლა და შიდა პოლიტიკის კონტროლი გასაძლიერებელია. სახელმწიფო უწყებებში კორუფციის ნიშნებზე განცხადება რიჟვაძემ მთავრობის გასვლით სხდომაზე ხელვაჩაურში გააკეთა. სწორედ იქ, სადაც თითქმის ერთი თვის წინ ფინანსთა სამინისტრომ ხელვაჩაურის მერიის ტექნიკური ზედამხედველობის სპეციალისტი დააკავა. ვაპირებ, რომ უახლოეს დღეებში საკადრო გადაწყვეტილებებით ავსახო სწორედ ის შეურიგებელი ბრძოლა კორუფციასთან, რომელსაც დაუდეთ საფუძველი და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით არ ვაპირებთ, რომ მოვდუნდეთ და ყველა ხელმრუდი საჯარო მოხელე, რომელიც გაბედავს, რომ საჯარო რესურსების
პარაზიტად გადაიქცეს, რა თქმა უნდა მოხდეს განსაჯელი სკამზე და ეს უნდა უზრუნველყოთ და მაქსიმალური კოორდინაცია და თანამშრომლობა უნდა იყოს. რატომ გააქტიურდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლით ახლა? ოპოზიციაში ამბობენ, რომ თორნიკე რიჟვაძის ეს მოულოდნელი გააქტიურება მისი მხრიდან პიარ ნაბიჯად ჩაითვლება. გარდა ამისა, ოპოზიციურ პარტიებში ფიქრობენ, რომ შესაძლოა მთავრობის თავმჯდომარე მსგავსი განცხადებებით თავდაცვას ცდილობს, რადგან მათივე თქმით, მთავარი კორუმპირებული თავად თორნიკე რიჟვაძეა და მას ამ განცხადების ნაცვლად თანამდებობა თავად უნდა დაეტოვებინა. გამოუცდელი არაპოლიტიკოსი მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან ამა თუ იმ განცხადების კომენტირება ზოგჯერ არასერიოზულადაც კი მიმაჩნია, მაგრამ აქ არ გამოვრიცხავ იყოს სუფთა პიარული ნაბიჯი, გათვლილი რაღაც კონკრეტულ თემაზე, ან თავდაცვის ტაქტიკაც სხვათა შორის, იმიტომ რომ დღეს თუ კარგად ვიმეორებ შეისწავლის მის საქმიანობას საგამოძიებო სტრუქტურა, დარწმუნებული ვარ, რომ მას უნდა მოთხოვონ პირველ რიგში პასუხი. მოგესალმებით 19 მაისს მის მშობლიურ რაიონში ტარდება არჩევნები, მუნიციპალიტეტის არჩევნები, მერობის კანდიდატები იბრძვიან. ეხლა ბუნებრივია მას მეტი დატვირთვა აქვს, ამიტომ ვიღაცას გაახსენა თავი. ბატონი რიჟვაძე უბრალოდ ასრულებს იმ დავალებას, რაც ცენტრმა უკარნახა, რომ ის გამოჩნდეს ტელეეკრანთან, რომ ის აქტუალური გახდეს რამდენიმე წუთით მაინც და აი ეს მისთვის დადგა. პიარ კამპანია თავდაცვა თუ თავდასხმა, რით აიხსნება თორნიკე რიჟვაძის მოულოდნელი გააქტიურება კორუფციასთან ბრძოლის წინააღმდეგ. კითხვაზე არასამთავრობო ორგანიზაციებს პასუხი არ აქვთ. საერთაშორისო გამჭვირვალობაში ამბობენ, რომ რიჟვაძის განცხადება გაუგებარია, რაც მთავრობის თავმჯდომარის არათანმიმდევრულ პოლიტიკაზე მიუთითებს. ახლა ეს უფრო დაშინებას გავდა, რომ აი მე ყველაფერი ვიცი და შესაბამისად უთხრილდით თანმიმდევრულობას ალბათ ჩვენ დავინახავდით მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ საგამოძიებო მოქმედებების განცხადება იქნებოდა გაკეთებული, რომ დაიწყო მოკვლევა, ან ვიღაცა მისცეს, ვიღაცა კონკრეტული პერსონები მისცეს სამართლის პასუხისმგებაში და ამას მოყვებოდა მთავრობის თავმჯდომარის განცხადება, რომ დიახ, ჩვენს ხელთ არის არსებული ინფორმაცია კორუფციის შესახებ და ჩვენ ვიქნებით დაუნდობლები კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით. ამიტომაც ვფიქრობ, რომ საკმაოდ გაუგებარი და ბუნდოვანი განცხადება გააკეთა მთავრობის თავმჯდომარემ. თორნიკე რიჟვაძემ აჭარის მთავრობაში კორუფციასთან ბრძოლა მთავარ გამოწვევად დღეს დაასახელა. თუმცა მხოლოდ ერთი თვის წინ აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ რეგიონში პოლიტიკოსთა ბიზნეს ინტერესებისა და კორუფციის შესაძლო ფაქტები TV პირველის კამერასთან კატეგორიულად უარყო. მე რა თქმა უნდა ვერსიებზე ვერ დავიწყებ აქ საუბარს. თანაწერი, სადაც მაგალითად აჭარის მთავრობის ყოფილი თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე მოყვება, რომ თუნდაც ყოფილ პრემიერს გიორგი კვირიკაშვილს ოცნების მოქმედ დეპუტატს გიავოლსკის და რომელიც ასევე არის პარლამენტის ვიცე-სპიკერი, კონკრეტული ბიზნეს ინტერესები ჰქონდათ. ეს ინფორმაცია და ვერსიები, რასაც თქვენ მეუბნებით, რა თქმა უნდა, მე არ ვაპირებ დეტალებში შესვლას, ესე არც ერთი უკანონო მოთხოვნა არ სრულდება, არ არსებობს და რა თქმა უნდა არც შანტაჟის საფუძველზე მიეცემა ვინმეს საშუალება მიიღოს პრივილეგიები. ჩემ შემთხვევაში არ ყოფილა. მე ნდობა გამომიცხადა აჭარის უმაღლესმა საბჭომ და ჩემ შემთხვევაში პირდაპირ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბოლომდე მაინტერესებს რა ხდება აჭარაში და ბოლომდე ვაკონტროლებთ იქ მიმდინარე მოვლენებს. როგორ აპირებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე კორუფციასთან ბრძოლას და ვინ იქნება პირველი? თორნიკე რიჟვაძეს დეტალებზე არ უსაუბრია. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე კვირაში აჭარა მერობის შუალედური არჩევნებისთვის ემზადება. რიგგარეშე არჩევნები აუცილებელი მას შემდეგ გახდა, რაც მერმა გოჩა მელაძემ თორნიკე რიჟვაძის მთავრობაში მოსვლის შემდეგ თანამდებობა მოულოდნელად დატოვა. არაოფიციალური ინფორმაციით, მისი საქმიანობა კორუფციის ნიშნებს შეიცავდა. დავით გარეჩიმ ბილიკზე, რომელიც უდაბნოს მონასტერთან მიდის, ამ დრომდე 6 აზერბაიჯანელი მესაზღვრე რჩება. ბილიკი გახსნილია, თუმცა მესაზღვრების მსგავსი მობილიზება დავით გარეჯის არქიმანდრიტს კირიონს ეჭვს უჩენს, რომ არსებობს საფრთხე გზა კიდევ ერთხელ ჩაიგეთოს. რით ეხსნება აზერბაიჯანის ასეთი გააქტიურება და ვის ეკისრება აღნიშნულ საკითხზე პასუხისმგებლობა. დავით გარეჯი ამბობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან მეზობელი ქვეყნის მიმართ უფრო მკვეთრი და ხისტი ნაბიჯების გადადგმა საჭირო, თუმცა ამ დრომდე პირობით საზღვართან აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები არ გამოჩენილან.
6 მესაზღვრე 2-ის მაგივრად დავით გარეჯში ბილიქს, რომელსაც უდაბნოს მონასტრამდე მივყავართ, აზერბაიჯანელი მესაზღვრეები კვლავ აკონტროლებენ. მათი ადგილზე მობილიზების მიზეზი კვლავ უცნობია. ამ დრომდე უპასუხოდაა დატოვებული ის კითხვებიც, რომელიც საქართველოსა და აზერბაიჯანის სადავო საზღვარს ეხება. ბილიკის გადაკეტვიდან 10 დღის შემდეგ სამონასტრო კომპლექსში არ გამოჩენილან აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. შესაბამისად, ამ დრომდე უცნობია, როგორ მოგვარდება პირობითი საზღვრის პრობლემა. მონასტერში თქმა შეიარაღებული პირების მე მგონი არ არის საჭირო. იქ არის სხვა წერტილები, სადაც შეუძლია გარლაგდნენ თუ არენდობდნენ საქართველოს და რაღაც ჩვენგან ომის საფრთხე აქვთ, იქიდან აკონტროლო. ამ საკითხებში რაღაც კომპრომისი არ წამოვიდნენ. უნდა მიხვდნენ, რომ ეს სამუდამოდ გააფუჭებს საქართველოსთან ურთიერთობას. აი ეს არის. ახლა მათთვის ეს არავითარ კულტურულ ღირებულებას არ წარმოადგენს. ვისი პასუხისმგებლობის საკითხი დგას და ვინ უნდა მოაგვაროს აზერბაიჯანის საქართველოს სადავო საზღვრის პრობლემა. სასულიერო პირები ამბობენ, რომ დიალოგი მეზობელ ქვეყანასთან კარგია, თუმცა სახელმწიფოს ნაბიჯები ბევრად კონსტრუქციული და ხისტი უნდა იყოს. სასულიერო პირების თქმით, მრავალი წელია ქედს, რომელიც საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის პირობით საზღვარს წარმოადგენს, მხოლოდ ეკლესია იცავს. დღემდე საქართველოს საზღვრის აემძოლში დამცველი საქართველოს ეკლესია არის. რა თქმა უნდა, სახელმწიფო თანამშრომლობს, მაგრამ ის კარდინალური ნაბიჯები არ ითქმება, რომელთაც გარკვეულება მოეფინება, რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს. მე ასევე ობიექტური ვიქნები, ვიცი, რომ დიალოგი არაერთის ყოფილა ხშირად მომხდარა გასაუბრება გაცვლით ტერიტორიაზე და ესეც სამწუხაროდ ისევ ჩვენ ტერიტორიის დაკარგვაზე და რომელ გაცვლაზეა საუბარი. მე ჩემი პირადი სუბიექტური აზრით ეს იქნება, რომ ცოტა ხისტი დამოკიდებულება საჭირო არის. მოთხოვნითი დამოკიდებულება საჭიროა. უკავშირდება თუ არა აზერბაიჯანული მხარის გააქტიურება პრეზიდენტის დავით გარეჯში სტუმრობას. მონასტერში ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილის განცხადებები აზერბაიჯანმა მხოლოდ მიზეზად გამოიყენა და მათ აღნიშნული ტერიტორიის მიმართ ინტერესი აქამდეც არაერთხელ ჰქონიათ. სალომე ზურაბიშვილის ვიზიტი არაფერ შუაში არ არის. ანუ თუ არის შუაში, ყოველ შემთხვევაში მიზეზია და არა რაღაც ის მიზეზი შეიძლება მოძებნო რაღაც სხვა. მიუხედავად აზერბაიჯანული მხარის მსგავსი გააქტიურებისა დავით გარეჯში ვიზიტორთა რაოდენობა არ იკლებს. მიუხედავად შიშისა, ტურისტები მაინც ახერხებენ იმ ბილიკის გავლას, რომელიც უდაბნოს მონასტრამდე მიდის. წინა კვირისგან განსხვავებით დღეს ბილიკი გახსნილია და გადაადგილება ყველასთვის შესაძლებელია. ტურისტული სეზონია და ბუნებრივია, ხა ყველაზე დიდი ნაკადი ხა. რა თქმა უნდა არის შიშის ფაქტორი, აი ზოგს მაგალითად გუშინ წიმყავდა ჯგუფი და შიში მაქვს პანიკურიო. ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში, როგორი ლამაზი ქვეყანა. დავით გარეჯიც ძალიან ლამაზია, სიმშვიდეა, თავისუფლება, საკუთარ თავთან მარტორჩები და უყურებ ლამაზ ბუნებას. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ადგილების მონახულება. 21 აპრილს აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა უდაბნოს მონასტერთან მისასვლელ ბილიქზე გადაადგილების ამკრძალავი ნიშნების დაყენება დაიწყეს. გადაადგილება 4 დღის განმავლობაში შეზღუდული იყო. 25 აპრილიდან კი მას მერე, რაც ქართულმა მხარემ აზერბაიჯანთან მოლაპარაკებები აწარმოა, მესაზღვრეებმა ბილიკი გახსნეს. დააზიანა თუ არა საქართველოს ინტერესები, პრეზიდენტმა მთავარსარდლის განცხადებები, რომელიც საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარს ეხება აქტუალობას არ გარგავს. შეფასებაში ოპოზიცია და ექსპერტთა ნაწილი ერთსულოვანია, რომ სალომე ზურაბიშვილი დაუფიქრებელ და გაუაზრებელ კომენტარებს აკეთებს. ნახოთ, რას ფიქრობენ პოლიტიკოსები, რა განვითარება შეიძლება მოხდეს ბოლო კვირების განმავლობაში განვითარებულ პროცესს საქართველო-აზერბაიჯანის საზღვართან. ასტრაფოთ უნდა შევუდგეთ საზღვრის დადგენის საკითხს, რომელიც ვეღარ ითმენს. დავადგინოთ ჩვენი ერთობლივი საზღვარი, რომელიც უნდა იყოს გამაერთიანებელი საზღვარი და არა გამიჯნის საზღვარი. სალომე ზურაბიშვილის ამ ორი განცხადების შემდეგ აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა დავით გარეჯის მამათა მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე ბილიკების გავლება დაიწყეს. ოპოზიცია დარწმუნებულია, რომ უდაბნოს მონასტერთან ვითარების გამწვავება სწორედ პრეზიდენტის არასწორი განცხადებების შედეგია. იგივეს ფიქრობს ექსპერტთა ნაწილი. საკმაოდ პროვოკაციული როლს თამაშობს, კლასიკური პროვოკატორის როლში გამოდის. ესე არის სამწუხაროდ ეს პრობლემა ჯერ კიდევ ძალაშია დავით გარეჯთან დაკავშირებით, როდესაც სწორ ადგილზე ააფეთქა მან სიტუაცია ჯერ კიდევ მარტში და რასაც მე ცნობილი მოვლენები მოყვა. აზერბაიჯანში ჩავიდა და პირველივე მისი ასეთი სამეზობლოში ვიზიტი დამთავრდა გარეჯში
აი ამ ინციდენტით. მომზადების გარეშე განცხადებების გაკეთება არის მხარის გამოწვევა. სარელოვნო ზუბრაბიშვილის ხოვდით რომ ჯობია საერთოდ არ გააკეთოს განცხადება, ვიდრე რამე განცხადება გააკეთოს. საზღვრის დადგენის აუცილებლობაზე ნაციონალურ მოძრაობაშიც საუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული კომენტარები დამაზიანებელია, რადგან სახელმწიფოებს შორის არსებობს შეთანხმება, ვიდრე საბოლოო საზღვრები დადგინდება, იქამდე ტურისტებსა და მომლოცველებს პრობლემა არ შეექმნება. საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის მოადგილე ნინო კალანდაძე ამბობს, რომ ზურაბიშვილი ან უკიდურესად წინ დაუხედავია, ან მავნებლურ განცხადებებს გამიზნულად აკეთებს. თუ არის შეთანხმება ის, რომ ვიდრე საბოლოო შეთანხმება მიიღწევა, მანამდე ჩვენ ვინარჩუნებთ სტატუს-კვოს, მაშინ ასეთი განცხადებებისგან სახელმწიფო მეთაურმა თავი უნდა შეიკავოს, განსაკუთრებით საჯარო განცხადებებისგან, მით უმეტეს თუ ადგილზე ამ საკითხს თემატიკა შეეხო და რეალურად ყველამ იცის რაშია საქმე. ეს ქალი უკაცრავა ჯარგონისთვის თუ დილეტანტია და ვერ ერკვევა პროცესში, მაშინ უნდა იცოდეს მთელი ეს წლები როგორ მიმდინარეობდა პროცესი. თუ არ არის დილეტანტი, მაშინ უკიდურესად წინ დაუხედავი ან გამიზნულად მავნებლური განცხადება გააკეთა. აზერბაიჯანის რესპუბლიკის პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის ხელმძღვანელს საკითხის ირგვლივ კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. ზვიად ძიძიგური პარლამენტში დღესაც არ გამოჩენილა. პოლიტიკური უზნეობა ასე აფასებს გიალოსკი ოპონენტების ბრალდებებს. ვიცე-სპიკერის თქმით, სალომე ზურაბიშვილის ვიზიტს დააბრალო დავით გარეჯში განვითარებული პროცესები, მხოლოდ პოლიტიკური სპეკულაციაა. პოლიტიკური უზნეობაა მას დააბრალო, რომ როდესაც ადამიანი ქვეყნის წარმომადგენელი რაღაც საკითხებს აყენებს თავის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. დემარკაცია უნდა მოვახდინოთ საზღვრის ფაქტია და ამასთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილი თუ საუბრობს, ეს არანაირი წინ დაუხედაობა ამაში არ არის. დავით გარეჯის მამათა მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით დღეს განცხადებები პარლამენტის ხდომათა დარბაზშიც გაკეთდა. პატრიოტთა ალიანსის საზოგადოების მეტი ინფორმირებულობისთვის საკანონმდებლო ორგანოში კომპეტენტური პირის მისვლას ითხოვს. დამოუკიდებელი დეპუტატი ნატო ჩხეიძეგი საპარლამენტო კომისიის შექმნის მოთხოვნით გამოდის და ამბობს, რომ ამ პროცესში პარლამენტმა დიდი როლი უნდა ითამაშოს. ქართული ოცნების სახელით განცხადება მხოლოდ სავალალ მირზოევმა გააკეთა. მან ვითარების ხელოვნურად გამწვევებაში ოპოზიცია დაადანაშაულა. იხვეწება იქიდან არქიმანდრიტი დახმარებას იხვეწება, რომ მიდის ძალადობა ფაქტიურად და არუშვებენ ჩვენს მორწმუნეებს სალოცავად. დაუძახოთ ან შინაგან საქმეთა მინისტრს, ან სასაზღვრო დეპარტამენტი ქვია თუ რა სამსახური ქვია ხალხ ვერ გაიგებ კაცი მაგის ხელმძღვანელს და აგვიხსნათ ბოლოს და ბოლოს რა ხდება იქა. საქართველოს ისედაც ვირტუალური საზღვარი კიდევ ერთხელ გადმოითელა ამჯერად კეთილმეზობელი აზერბაიჯანის მხრიდან. ამიტომაც სწორედ პარლამენტის მიერ საგანგებოდ და სასწრაფოდ შექმნილმა კომისიამ ცხადია სპეციალისტების ჩართვით უნდა დაადგინოს ისტორიული საზღვარი. ზოგიერთი ყოფილი თუ ახლანდელი პოლიტიკოსის განცხადებები არის სრულიად უფასხმისგებლო და ამ განცხადებები აბსოლუტურად ხელოვნურად წაბავენ სიტუაციას. აზერბაიჯანის რესპუბლიკის პარლამენტთან მეგობრობის ჯგუფის წევრს ზვიად კვაჭანტირაძეს უჭირს იმის დაჯერება, რომ ყველაფერი სალომე ზურაბიშვილის დავით გარეჯის სტუმრობის შედეგია. ქართული ოცნების ყოფილი წევრი ამბობს, რომ თემა სენსიტიურია და პრობლემა ისე უნდა გადაიჭრას, რომ ეროვნული ინტერესები არ დაზიანდეს. ერთი შეხედვით შეიძლება რჩებოდეს ასეთი შთაბეჭდილება, მაგრამ ამბობთ არ მინდა დავიჯერო, რომ ის რომ საქართველოს პრეზიდენტი შეხვდა თავის ქვეყნის მესაზღვრეებს, რომლის თავარსარდალიც თვითონ საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე შეიძლება და გამختارიყო საბაბი რაღაც მოქმედებებისთვის. ამის დაჯერება არ მინდა. საქართველოს პრეზიდენტი დავით გარეჯის სასაზღვრო ზონაში 20 აპრილს ჩავიდა და მესაზღვრეებს შეხვდა. მაშინ ზურაბიშვილმა თქვა, რომ საზღვრის დადგენის საკითხი სწრაფად უნდა მოგვარდეს. ამის შემდეგ მას განმარტებები ჟურნალისტებთან აღარ გაუკეთებია. პრეს-სპიკერმა კი დღეს იგივე გაიმეორა და თქვა, რომ დელიმიტაციის კომისია მუშაობა დროულად უნდა დაიწყოს. საქართველოს პრეზიდენტს მიაჩნია, რომ ორ კეთილმეზობლური ურთიერთობებს მქონე მეგობარ ქვეყანას შორის საზღვარი უნდა იყოს დადგენილი. ამის შესახებ აზერბაიჯანში ვიზიტისას შეთანხმება მიღწეულია საქართველოს პრეზიდენტსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტებს შორის, რომ აუცილებლად უნდა განაახდოს მუშაობა დელიმიტაციისა და დემარკაციის კომისიამ, რომელიც წლებია გაჩერებულია. საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარი 446 კილომეტრია. აქედან 2/3 ბედი გარკვეულია. გასარკვევის საზღვრის 1/3 დარჩა. საქართველო-აზერბაიჯანის მთავრობაჩორისი კომისია 1996 წელს შეიქმნა, თუმცა პრობლემა ამ დრომდე არ გადაჭრილა.
ჩავა თუ არა ბანკში ხელისუფლება იმ მოქალაქეებთან, რომელთა წინააღმდეგაც 21 აპრილს პოლიციური ძალა გამოიყენა, უცნობია. ხეობიდან დღეს კიდევ ერთხელ მიმართეს მთავრობას, რომ ქვეყნის პირველი პირები ადგილზე ჩავიდნენ და არსებული სირთულეების დასაძლევად ერთობლივად იმუშაონ. ბანკის სპეცოპერაციიდან მეათე დღეს კითხვები კვლავ პასუხგაუცემელია. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ხელისუფლება პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს, თუმცა არ საუბრობენ იმაზე, კონკრეტულად ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება. ქართულ ოცნებაში პასუხი არ აქვთ არც იმაზესა და ეკონომიკის მინისტრი, რომელმაც ბანკის ხეობაში სპეცრაზმის შეყვანა მოითხოვა. ოპოზიცია არა მარტო შინაგან საქმეთა მინისტრის, არამედ მთავრობისა და მისი მეთაურის მამუკა ბახტაძის პასუხისმგებლობის საკითხს აყენებს. სოციალურ კონტროლსა და დასჯაზე ორიენტირებული პოლიტიკა ბანკისის სახალხო კრების განცხადების თანახმად სწორედ ეს გახდა ბანკისის ხეობაში ადგილობრივების უნდობლობისა და უკმაყოფილების მიზეზი. ბანკისელების სპეცოპერაციიდან მეათე დღეს მთავრობას შეხვედრას თხოვენ და დიალოგისკენ მოუწოდებენ. უცნობია ჩავა თუ არა ბანკისში ხელისუფლება იმ მოქალაქეებთან, რომელთა წინააღმდეგაც 21 აპრილს პოლიციური ძალა გამოიყენა. შინაგან საქმეთა მინისტრს ბანკისელების მოთხოვნისთვის ამ დრომდე არ უპასუხია. ეკონომიკის მინისტრი კი, რომლის მოთხოვნითაც გახარიას უწყებამ ხეობაში სპეცრაზმი ჩააყენა, საერთოდ არ გამოჩენილა. ბანკისელებს დღეს მხოლოდ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში მინისტრმა უპასუხა. ქეთევან ციხელაშვილი მათ შეხვდება, თუმცა როდის არ დაუკონკრეტებია. თქმა უნდა, შევხვდები ბანკისის მოსახლეობას, გავაგრძელებთ შეხვედრებს, რომელიც არაერთხელ გქონია ხეობაში. მაქვს იმედი, რომ რა თქმა უნდა ჩვენ ყველა თემას განვიხილავთ და ყველა ამ საკითხს მიუდგებით ისეთი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით, რომელიც ახასიათებს ბანკისის ხეობაში მცხოვრებ ქისტ მოსახლეობას. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლება ბანკისში პროვოკატორი აღმოჩნდა და განხორციელებული სპეცოპერაციით პოლიციურ ძალას ლეგიტიმაცია დაუკარგა. ოპოზიცია არა მარტო შინაგან საქმეთა მინისტრის, არამედ მთავრობისა და მისი მეთაურის მამუკა ბახტაძის პასუხისმგებლობის საკითხსაც აყენებს. ბანკში მოხდების იგივე პასუხისმგებლობა უნდა იყოს პირველში მთავრობამ. პრემიერ-მინისტრმა, შინაგან საქმეთა მინისტრმა, სუსიცხემძღელმა, რომელმაც რეალურად ვერ განსაზღვრეს იქ არსებული მდგომარეობა ადგილობრივმა ხელისუფლებამ. ანუ ხელისუფლება ფაქტობრივად გამოვიდა პროვოკატორის როლში. ბანკისთან დაკავშირებით არის ორი სერიოზული პრობლემა, კორუფცია, რომელიც არის ქართული ოცნების საუჯიტო ბარად. მეორე არის კომუნიკაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან, შემდეგი პროკომუნიკაცია, როგორც ჩანს, მათი პოლიტიკა არის სადაც გაუვად და სადაც არა უკან იხევენ დროებით, მაგრამ შემდგომში ისევ აგრძელებენ. რა მიიღო მთავრობამ მოსახლეობის წინააღმდეგ ძალის გამოყენების შემდეგ და როგორ აპირებს შეცდომის გამოსწორებას? სწორედ ეს კითხვები ექნებათ ოპოზიციონერ დეპუტატებს პარლამენტში კვირის ბოლოს მისულ გიორგი გახარიასთან და ვახტანგ გომელაურთან. მთავარი კითხვები მასთან მექნება. არის თუ არა კიდე ხუმრობის ხასიათი, ყავაზე თუ ჩაიზე დაპატიჟებს ჟურნალისტებს. ნუ ბევრი კითხვები არსებობს მასთან, რა, იმიტომ რომ მისმა ხუმრობამ უკბილო, ალბათ მე ვფიქრობ საზოგადოებაში საკმაოდ სერიოზული გაღიზიანება გამოიწვია და მოუწევს პასუხების გაცემა. წარმოუდგენელი რაღაცა გააკეთა ხელისუფლებამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ პოლიციური ძალის გამოყენებას დაუკარგა ლეგიტიმაცია. და რა მივიღეთ? ესე არაშენებულა. აი რა მივიღეთ? ვინც აზრზე არ არის პოლიტიკის, იმ ადამიანის პასუხისმგებლობა უნდა დადგეს. წინდახედულება მართებს ყველა გადაწყვეტილების წინ, გადაწყვეტილების მიმღები, როცა ვლაპარაკობთ პარლამენტის მაკონტროლებელ როლზე მთავრობაზე, ასეთი საკადრო გადაწყვეტილებები პოლიტიკის შემქმნელმა დარგობრივმა კომიტეტებმა წესით უნდა იცოდნენ. ბანკისელების მოთხოვნა ხელისუფლებასთან შეხვედრის შესახებ უმრავლესობისთვის დიალოგის ნაკლებობაზე მიუთითებს. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ხელისუფლება პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს, თუმცა არ საუბრობენ იმაზე კონკრეტულად, ვისი პასუხისმგებლობა იკვეთება. ქართულ ოცნებაში პასუხი არ აქვს არც იმაზე, სადაა ეკონომიკის მინისტრი, რომელმაც ბანკისის ხეობაში სპეცრაზმის შეყვანა მოითხოვა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ და თავად მინისტრმა ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ კანონის ფარგლებში სიმშვიდე და უსაფრთხოება უზრუნველყოთ, მაგრამ რაც შეეხება ყველა დანარჩენ საკითხს, ჩვენ უნდა ვისწავლოთ, რომ კანონი ყველას უნდა კანონობდეს და ეს მოლოდინიც გვექნება ყველას ერთად. არ მგონია, რომ დეფიციტი არსებობდეს ჩვენსა და ხელისუფლებასა და საზოგადოებას შორის დიალოგის თვალსაზრისით, თუმცა თუ ვინმე მეც ითხოვს, მიიღებს მე. პასუხისმგებლობა, ზოგადად პოლიტიკურ პასუხისმგებლობა მთლიანად რა თქმა უნდა დგება. სპეცრაზმი თავისთავად არ ნიშნავს, რომ რეპრესიული მექანიზმის სამუშაობას გულისხმობს. მე ვფიქრობ, რომ როდესაც ესეთი ექსცესი ხდება, ვისი და რა მიზეზით არ უნდა იყოს, გარკვეულად მეტყველებს იმაზე, რომ დიალოგის ნაკლებობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო.
პანკის სპეცოპერაციიდან მე-10 დღეს კითხვები კვლავ პასუხგაუცემელია. ამ დრომდე არ შემდგარა ხელისუფლების მიერ დაპირებული დიალოგი ადგილობრივებთან და პანკისელების მოთხოვნის შემდეგაც უცნობია თუ როდის ჩავლენ მინისტრები ხეობაში. საქართველოს თავდაცვის ძალები 28 წლის გახდა თარიღთან დაკავშირებული საზეიმო ღონისძიება ვაზიანის ბაზაზე გაიმართა. შეკრებილ სამხედრო მოსამსახურეებს სიტყვით ხელისუფლების პირველმა პირებმა მიმართეს გაიმართა დაჯილდოების ცერემონიაც. თავდაცვის ძალები მისი შექმნის დღიდან საქართველოს დამოუკიდებლობის საყრდენია. ჩვენი ჯარისკაცები საქართველოს სახელმწიფობრიობის მთავარი დამცვლელი არიან. ქვეყნის ხერხემალი ხართ თქვენ. საქართველოს ყავს მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე თავდაცვის ძალები და ამის ნათელი მაგალითია ჩვენი სამხედროების მიერ წარმოებული ოპერაციები მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში. ავღანეთში, ცენტრალურ აფრიკაში 28 წელი იყო აღსავსე ჩვენი სამშობლოსთვის ბევრი გამოწვევი. მაგივრა ჯარისკაცებას საკუთარი სიცოცხლე შესწირეს თავის სამშობლოს თავისუფლებას მათი ხსოვნა უკვდავია. 1999 წლის 9 აპრილს, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეები, მათ შორის ქალები და ბავშვები, დაუწვევლი აღმოჩნდნენ იმპერიული სადამშრომლო მანქანის წინააღმდეგ, ქართულმა ხალხმა მთელი სიგრძე სიგანით განიცადა და გაიაზრა სამშობლოს დასაცავად ქმედითი და ძლიერი თავდაცვის ძალების აუცილებლობა. 2-17 მაისი საქართველოში ოჯახის სიწმინდის დღის აღსანიშნად საპატრიარქოსთან არსებულმა ახალგაზრდულმა მოძრაობამ დავითიანი მზადება უკვე დაიწყო. ანონსის თანახმად 17 მაისს ოჯახის სიწმინდის დღეს გაიმართება საზეიმო მსვლელობა, რომელიც საღამოს 5 საათზე რესპუბლიკის მოედნიდან დაიწყება და სამების საკათედრო ტაძარში დასრულდება. იგეგმება გალა კონცერტით, რომელშიც ამ დროისთვის არსებული ბეჭდური ბუკლეტის თანახმად მონაწილეობას იღებენ ნაციონალური ბალეტის სუხიშვილები და რამდენიმე მომღერალი. 17 მაისი ჰომოფობიასთან და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეცა. ოჯახის სიწმინდის დღე 17 მაისი საპატრიარქო 2014 წელს გამოაცხადა, მას შემდეგ რაც 2013 წელს თავისუფლების მოედანზე ჰომოფობიის საწინააღმდეგო აქციაზე შეკრებილი მოქალაქეები დაარბიეს და აქციის გამართვის საშუალება არ მისცეს. ჰომოფობიასა და ტრანსფობიასთან ბრძოლის დღე ოჯახის სიწმინდის დღის პარალელურად ორივე ღონისძიება თბილისში 17 მაისსაა. ჩვენი ოჯახი, ჩვენი ღირსება, ამ წარწერით მოსაწვევები უკვე თითქმის ყველა ეკლესიის შესასვლელთანაა გამოკრული და მოსახლეობას ოჯახის სიწმინდის დღეს ახსენებს. LGBT თემის აქციის გამართვა კი ჯერ კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, თუმცა საპატრიარქოს ორგანიზებით უკვე დაიგეგმა, რომ ოჯახის სიწმინდის დღის აღსანიშნავად 17 მაისს სასულიერო პირებისა და მრევლის აქცია მსვლელობა რუსთაველიდან სამების საკათედრო ტაძრამდე მოეწყო. რუსთაველზე დაიწყება საზეიმო მსვლელობა მრევლი ხატებით, რომელიც დასრულდება სამებაში. სამებაში უკვე პატრიარქი შეეგებება მათ და 19 საათზე გადაიხდის საზეიმო პარაკლისი და 20 საათზე ცენტრალურ გალავანთან, ცენტრალურ შემოსასვლელთან, ანუ აქ იქნება დიდი სცენა და გაიმართება გალა კონცერტი. ოჯახის სიწმინდის დღეს არანაირი კავშირი არ აქვს ძალადობასთან, აქ არის სიყვარულზე, სიმტკიცეზე, გაერთიანებაზე საუბარი და ბუნებრივი არანაირი არავის აზრად თავში არ აქვს, ვინმე ძალადობა ან ჩხუბი ან აგრესია. 17 მაისი ოჯახის სიწმინდის დღეს პატრიარქმა 2014 წელს მას შემდეგ გამოაცხადა, რაც 2013 წლის 17 მაისს ჰომოფობიასა და ტრანსფობიასთან ბრძოლის დღეს რუსთაველის გამზირზე სასულიერო პირებისა და მრევლის აქციის მონაწილეებმა LGBT თემის წარმომადგენლებს გაუსწორდნენ. ახლა სასულიერო პირები ამბობენ, რომ საპატრიარქოს წლევანდელი მსვლელობა მშვიდობიანი იქნება. არაფერს არ ვიცავ. ოიცი თქვენ. კავშირი რომ თუნდაც ამ დღეს LGBT თემის წარმომადგენლებიც მსვლელობას აწყობენ. პატრიარქმა დაადგინა ეს და ჩვენ შეუერთდებით და უერთდებით რიგითი მოდელი, რიგითი მრევლი, რიგითი ადამიანი. ოჯახის სიწმინდის დაცვის ხო არის რაღაცა სიყვარულის დღეა დადგენილი, რაღაცა წმინდანი სცენების დღეა, რაღაც საერო დღესაულია 26 მაისია. ეს არის ეს დღე ოჯახის სიწმინდის დღე, როგორც ჩვეულებრივი სხვა რიგითი დღე. LGBT თემის უფლებებზე საუბრობენ მოძრაობა თანასწორობაში, სადაც ამბობენ, რომ სავარაუდოდ მათი მსვლელობა 17 მაისს არ გაიმართება და აცხადებენ, რომ ეს დღე საქართველოში კვლავაც ჰომოფობიის გამოხატვის დღედ იქცა. საპატრიარქომ 17 მაისს დააწესა ოჯახის სიწმინდის დღე და ასე თქვათ მოგვპარა ეს დღე LGBT ადამიანებს, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც ვიკრიბებით და ასე თქვათ ვაფიქსირებთ
საუბრობთ ჩვენს ბრძოლაზე თანასწორობისთვის. ამ 17 მაისს ორგანიზაციები და აქტივისტები, ასე ვთქვათ, აქცია დემონსტრაციის დაგეგმვას არ აპირებენ. თუმცა იქნება სხვადასხვა აღონისძიებები დახურულ სივრცეებში, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პარტიზანული აქტივობები. ქუჩაში გამოკრული მოსაწვევების მიხედვით 17 მაისს მსვლელობის შემდეგ გალა კონცერტი გაიმართება, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ანსამბლი სუხიშვილები და ერისიონი. მომღერლები ნინო ქათამაძე, შვიდკაცა, თამრიკო ჭოხონელიძე, ნატო მეტონიძე, ალილო და აჩიკო ნიჟარაძე. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მოსაწვევის ჩამონათვალში მომღერალი ნინო ქათამაძე და ანსამბლი შვიდკაცაა, ისინი მონაწილეობის მიღებას არ აპირებენ. მათ სატელეფონო საუბარში ტელეპირველთან მიზეზებზე არ ისაუბრეს და მხოლოდ ის განაცხადეს, რომ 17 მაისს ღონისძიებას არ დაესწრებიან. მიზეზი რატომ? არ წებულობ მონაწილეობას. მეგონი რომ ვერ ვიქნები. მეგონი კი არ ვერ ვიქნები. მიგიწვიეს დაგიკავშირდნენ? კახა დამიკავშირდა. იქნება თუ არა მოქალაქეების უსაფრთხოება დაცული ორი სხვადასხვა აქციის ჩატარების შემთხვევაში ამ კითხვაზე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ უწყება LGBT თემის წარმომადგენლებთან აქტიურ მოლაპარაკებებს ამ დრომდე აწარმოებს. როცა მოახლოვდება თარიღი, ჩვენ უსაფრთხოების თვალსაზრისით რისკებს ვხედავთ. ეს ვუთხარით შეხვედრის მონაწილეებსაც და ეს იცის ყველა საერთაშორისო ორგანიზაციამ. ამიტომ გადაჭრით რაიმეზე საუბარი მანამ, სანამ ივნისი არ მოახლოვდება, პრაქტიკულად არის შეუძლებელი. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს პოზიცია. 2017 წელს LGBT აქტივისტებმა მთავრობის კანცელარიასთან მხოლოდ 1 საათით შეძლეს აქციის გამართვა. მაშინ წინასწარ დარეგისტრირებული აქციის მონაწილეები ორ სხვადასხვა ადგილზე შეიკრიბნენ. ისინი პოლიციის ავტომობილების თანხლებით სახელმწიფოს მიერ სპეციალურად გამოყოფილი ავტობუსებით შემოვლითი გზებით მიიყვანეს მთავრობის კანცელარიასთან. 2018 წელს კი მიუხედავად დაცვით გაძლიერებული ზომებისა ანტიჰომოფობიურ აქციაზე ერთ-ერთი გამომცველი ძალადობის მსხვერპლი გახდა. მას იქ მყოფმა პირმა სახეში გაარტყა და გაიქცა. თავდამსხმელი მოგვიანებით პოლიციელებმა დააკავეს. გაიმართება თუ არა ორი სხვადასხვა აქცია 17 მაისს და იქნება თუ არა სათანადოდ მოქალაქეების უსაფრთხოება დაცული ჯერჯერობით უცნობია. ავტოსაგზაო შემთხვევა აღმაშენებლის ხეივანზე ორი ავტომობილის შეჯახების შედეგად დაშავდა ორი მამაკაცი და ერთი არასრულწლოვანი. დაშავებულების სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადებმა იაშულის კლინიკაში და ვივამედში გადაიყვანეს. ექიმების თქმით, პაციენტების მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და დაშავებულების სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრებათ. მომხდარ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 276 მუხლის მეორე ნაწილით დაიწყო. ეს მივიღეთ ორი პაციენტი ავტოსაგზაო შემთხვევის შემდგომ. მათი მდგომარეობა ერთის შედარებით უფრო მძიმეა, მაგრამ სტაბილური მდგომარეობა, მიმდინარეობს კვლევები და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას დიდი საფრთხე არ ემუქრა. შემოყვანილი იქნა 4 წლის პაციენტი, რომლის მდგომარეობა ჩემოსვლისას იყო საშუალო სიმძიმის. მას აღენიშნებოდა მრავლობითი ექსკორიაციები და სილურჯეები სახეზე, სხეულის სხვადასხვა მიდამოში. პაციენტის ჩაუტარდა პროტოკოლით გათვალისწინებული კვლევები. ამ მომენტისათვის მისი მდგომარეობა არის სტაბილური. და ბოლოს იაპონიის პრემიერ-მინისტრმა სინძო აბემ ოფიციალურად გამოაცხადა, რომ 85 წლის იმპერატორი აკიხოტო ტახტიდან გადადგა. ხვალ 1 მაისს საიმპერატორო ტახტს მისი უფროსი შვილი 59 წლის მემკვიდრე პრინცი ნარუჰიტო დაიკავებს. აკიხოტომ ტახტი საკუთარი სურვილით დატოვა და გადაწყვეტილება ასაკით ახსნა. იმის მიუხედავად, რომ წესი მონარქის ტახტზე ყოფნა სიკვდილამდე ითვალისწინებს, აკიხოტოსთვის გამონაკლისი დაუშვეს. Der Sohn Kronprinz Naruhito übernimmt in Zukunft den Thron und läutet damit eine neue Ära für das Land ein. ასეთი ყოველ ინფორმაცია ამ დროისთვის მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.